Sasmel de Sarsa with Clis problem, because Tulios Nebis Gardablis, Majority Deputy of Wisconsin, Mamuk Arish, the Sopel, Ahali Samgoris, Mosa Leba, Marcebu problem of the Miaz of the Informatia. Sopel, she said that Staus Misakon Lobitirchen and Gamp Maria Sazorebi, Adglu Grips Arts Bunebrivia Miaz of the Bat. Mamuk Arish, the Mosa Lebas Gamma Jubis, Shemtova, she problem, Bismogoribas. Ეს არის სოფელი სადაც წყალსაცავი იდუნ დასალებს წყალს. ეს ტრაგედია ხა, ნუ აქედან არ თვლისამდე არის რაღაც 20 კილომეტრი 30 კილომეტრი. ცერცხვილია ეს. ხალხის განწყობას ხედავთ, ხალხი არის გულანთებული და ხო ხედავთ. პირველ შეხვედრაზე რომელიც ამ სოფელში ქონდა ორი კვირის წინ, ხუთი კაცი გამოვიდა და ეხლა რამდენი არის? სოფელში სარწყავი წყალი გვექნება, არა? მოვიყავთ რაღაცას გავყიდით, აღარ გაგვიჭირდება ეკონომიურად, ხო? ამას მოყვება მე გადასახადები, დიდი გადავიხადოთ. ეს მაღალი ტარიფები მაწონზეა დამოკიდებული ეს სოფელი. ჩვენ ხო სამსახურები არ აქვს?